23 მაისს 19 საათზე ქართული კლასიკური მუსიკის სერიების რიგით მეორე კონცერტი გაიმართება. ეროვნულ ბიბლიოთეკაში დაგეგმილ კონცერტში მონაწილეობას მიიღებენ თამარ ლიჩელი, თეიმურაზ გუგუშვილი, დავით ალადაშვილი, ლიზი რამიშვილი, თბილისის სახელმწიფო კამერული ორკესტრი. ამ პროგრამით საღამოები 24 მაისს ქალაქ თელავში გადაინაცვლებს, სადაც 15 საათზე რიგით მესამე კონცერტიც ჩატარდება. ქართული კლასიკური მუსიკის საღამოების პირველი კონცერტი 15 მაისს თბილისში კონსერვატორიაში გაიმართა. საკონცერტო სერიების მხარდამჭერია კულტურის სამინისტრო და თბილისის მერია. კონცერტზე დასწრება თავისუფალია. შედგება საფორტეპიანო კონცერტის პრემიერა, ეს გახლავთ ქალბატონ ნინო ჯანჯღავას კონცერტი ფორტეპიანოსა და სიმებიანი ორკესტრისთვის ზღვარი და ასევე ის რომანსები, რომელსაც ბატონი თემური შეასრულებს, ეს გახლავთ აზარაშვილის, არაყიშვილის, ბალანჩივაძის რომანსები, შედგება ახალი ვერსიით, ეს გახლავთ საორკესტრო ვერსია ამ რომანსებისა, რომლის ავტორი გახლავთ არჩილ გიორგობიანი. მნიშვნელოვანია ზოგადად ესეთი პროექტები, იმიტომ რომ ძალიან დიდ მხარდაჭერას და სტიმულს აძლევს ქართულ ახალგაზრდა და თანამედროვე კომპოზიტორებს და ზოგადად არ სრულდება ხშირად მათი ნაწარმოებები და ესეთი პროექტები საშუალებას აძლევს მათ, რომ მოასმენინონ თავის ახალი ქმნილებები ქართულ მსმენელს.